ვაგრძელებთ Cool Boys თამაშს და რაღაც აგრძელებ, გამიყვანი ამ სახლიდან უკვე სამი ვიდეოა თუ მესამე ვიდეოა აქ ვარ რა. ბიჭო, ეხა შენ აგერხივა. ხო, აბა რა ვიცი მე სხვა ძალიან მალე გამიყვანეს და შენ რა გჭირს კი მაგრამ რო ვერ გაგყავარტო, გამტყიპე შენ გამოხუჯე რა. ხო და ეხა ჩემ გამო გაგტყიპავენ მეექვსეჯერ ბიჭო, ჭკვიანად იყავი შენ. ხო, კაი ხო. ხო და დაწერეთ მეგობრებო კომენტარებში როგორ გავაღწიო აქედან, იმიტომ რომ რასაც მიწერენ ძირითადად მაგას ვაკეთებ და ვერ ვაკეთებ. ა სწორად არ აკეთებ. კაი, всё ვიწყებ ეხლა ძმაო. კომენტარებში წერთ, ვალაიქებ და ვიწერთ ახს უეჭველზე უეჭველი. აჰა, ისევ და ისევ ეს როგორც ყოველთვის ქაუნთერს თამაშობს და ესეც ესე. ეხა ვიწყებ პირდაპირ შეტევით ძმაო. ნახოთ ჯერ აქ რამე ხო არა მაქვს საინტერესო არა. აქედან ეს კურტკები და რაღაცები არ გამოგვადგება. უჯრაში არაფერი რა იყო ბიჭო რამე ადამიანური გედოს არ შეიძლება? აქაც არაფერი ისეთი. კუბიკ-რუბიკში აი რა უნდა ვქნა? ვიღაცამ რაღაც დამიწერა კუბიკ-რუბიკზე, მაგრამ არ მახსოვს. კომპიუტერის ჩართვაზე დიდი 10 დაიწყეო, ანდრეის დაწერაო. კაი ძმაო, ვიწყებ ეხლა ანდრეის დავწერ დიდი 10. ჩაირთე ძმა, ჭედავს, ეს ეს გაქვს დასაყენებელი. Go. ა ნ დ რ 2002 2002, მიდი. ოკეი. შევედით. კაი. აა, შევედი, რა უნდა ვქნა ეხლა აქ? მეილზე რა? დედა. აა, fake message შემიძლია გავუგზავნო? ვა. გავუგზავნო. Hey baby, what? რაო? კითხულობს? კიდე გავუგზავნოთ რამე თუ კიდე ვერ ვუგზავნით, რა დაო? ფიქრობ ჯერ თუ რა რაღაც ეგეთ გამოსცემს. Baby, ვერ ხო ნუ ვერ გავიგიო რა. აჰა, მხოლოდ ჩათი მინდაო. მე ღადაობი? ნისკასთან დაბოდიოლობს აქეთ იქ და მე მაქვს არ შემომეწევს ოთახში და ეხლა თავს არ გამიხევს. კიდე ფიქრობს. მო დაწერე რა ეს ეს ნუგზარა რო არა რა ტანჯველადობაში მე ეგეთი როჟა არის მგონი მამამისი ეხლა რო წერს რა. მიმწერს და რაღაც ეგეთებს ფიქრობს ეხლა უეჭველი. ბოდიში ცოტა ნასვამი ვარ. ვინ ხარ ლამაზო? ოუ, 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 ანდრეის მამა ნახე რა ცუღლოტი ყოფილა. ღადაობ, გაგიჟდება ეხლა ის. შეგიძლია რამე საინტერესოზე ვილაპარაკო თუ ეხლა ნახე. მაგრამ რატო ვწერ ეხლა ვაფშე ამ კაცს ვერ გავიგე? კაი, გამანებე რა კაცო თავი რა, ამას რატო ვწერ ვერ გავიგე. დამიწერეთ კომენტარებში თუ მაგ კაცს უნდა მივწერო. გაგიჟდება ეხლა აბა თუ აღარ გავცე პასუხს. გავედით ესე ძმაო. ვახ, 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 ვახ. დედა შემოვიდა, აქ რო დავიმალო. აუ, ეხლა ყველა გარეთ გამოვიდა, მე ღადავებით. რა მინდოდა ვაფშე ეხლა რომ მივწერე დედას ვიცავ არ. ნახე დაბოდიალობენ ეხლა გარეთ. აა, ის კაცი თუ ეხლა ტუალეტში გავიდა, უეჭველი მე აქ რაღაც გაკეთება შემიძლია. დავაი, შევედი. დავაი, დავაი, მიდი, მიდი. აქ რამეს ვერ ავიღებ, ვერა. ტელევიზორი გავუთიშე, გაგიჟდება ეხლა, კაი. კაი, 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 წავედი, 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 წავედი. რა გავაკეთო ძმა ეხლა, კაი, ტელევიზორი გავუთიშე, მერე. ესე დავაი. გასაღები ავიღოთ. გადმოვაგდოთ. აუ, ჩემი რა, ავიღო ესა. ამას ავიღებ. ამას ესე. ესე და всё, აქ დავიმალებ. იმედი მაქვს ეხლა ვერ მიპოვის, ტო. გიხვეწები რა, გიხვეწები რა. ოპა, ტელევიზორზე გაჭედა ეხლა. ეგ არის, მიდი, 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 გიხვეწები რა. გიხვეწები, დღევანდელ ვიდეოში სახლიდან გავიდი და არ მინდა არაფერი ძმაო. დღეს სახლიდან გავიდი 10000 ლაიქზე ეხლავე გვყავს. ოპა, დამიჭერს ეხლა უეჭველი. კლოზეტში იმალებიო? ნაუ, დამიჭერს ეხლა უეჭველი. 1 2 და 3. არა, გადავრჩი. გადავრჩი? მე ღადაობი ბიჭო, გადავრჩი თო. მიდი, მიდი, ტელევიზორი ჩართე ეხლა და გავაგრძელე მე ჩემებურად გზას. გეხვეწები ბიჭო, მიდი რა მოგივიდა, კაცი არა ხარ? აუ, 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 ღადაობ ეხლა აქ შემოვა ტო. აქედან რო ჩუმად გავიპარო. აუ, აუ, დამერხა. დამერხა, დამერხა, დამერხა. ღადაობ, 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 ჩემი კაი. ღადაობ ბიჭო, ეს რა გავაკეთე? ფუ, ეხა რა უნდა ვქნა? ეხა რა უნდა ვქნა? დამეხმარე და სტრიმი მაინც მქონდეს, ეხლა რა უნდა ვქნა ტო? კაი, გასაღები მაქვს ჯანდაბას, აქ რამე არ მაქვს? არა, აუ მე ღადაობები ჩემი. კაი, ეხა უეჭველი გარეთ უნდა გავიდე? შეიძლება გარეთაც იყოს რამე, რა ვიცი. ფარდის გადაწევა რატო არ შემიძლია ტო? აი შეშაუდევს ეგერი იმ ძაღლს, მაგრამ ის ძაღლითი გავაჩუმო. კაცი კარგია ხო? არა. კაი. წამოვედით აი ესე. ეს კარი გავაღოთ. არა, იქ ნათურა გვინდა, კაი. აქ ხო არ დევს, არა, აქ დამტენი დევს. აქაც არაფერი, აქაც არაფერი, კაი. შევიდეთ აქ. ცუდად ვარ ძმა, ამდენი ხანი ზეძეძე და არასდროს არ გამიგაჩია ამ თამაში. ავიღოთ ეს, აქ რა არის? ეს რა არის? ეს როგორ უნდა გავაღო? ვა, ეს როგორ უნდა ავიღო, თო რაღაც ტაბლეტები არის და რისთვის მინდა? უეჭველი იმ კაცს უნდა ჩავუყარო და დავაძინო რამე ეგეთი. ეს პოლიჯოხიც არ ვიცი რისთვის მინდა, ეს არ ანათებს. მინიშნებებიც არ გვაქვს, კაი. აქ რამე არ გვიდევს. არა, რა თქმა უნდა, ტუალეტის გაყალდების გარდა, აქაც აქ. კაი, ეხა ერთი ვარიანტი მაქვს მე. დედა გავაწვალოთ. ეგ არის. გავიდა ხო? კი, მგონი გავიდა, ეგ არის, შევედით ეხა სამზარეულოში არაფერი არ არის ხო? არა, აქედან ვერაფერს ვერ ვიღებთ. კაი, მე ღადაოები რამე ხომ უნდა იყოს აქ? კაი რა. აჰა, გადავხტები, მაგრამ დამიჭერენ ეხა უეჭველი ხო ვიცი არა. აქაც არაფერი არ არის, დამერხა. აუ, აუ, როგორ დამინახა დედას? შედი. მიდი. დავაი, აქ დავიმალები. მიდი, ვერ მიპოვო რა, მიდი რა. დამერხა უეჭველი შემოვა, ხო? ვერ მიპოვე რა, გეხვეწები, ვერ მიპოვე რა. ხო, ვერ დამინახავდი, ფიზიკურად ვერ დამინახავდი. მიდი! აი, გრე ბიჭო! რაღაცას ამუღამებ. ღადაო ბიჭო, ღადაო რა. რამდენი რაღაც ვიჩალიჩე უკვე აღარ შემიძლია დედას ვიცავარ. არა, ეს ქალი დაბოდიალობს ისევ. გამოვედით ისევ აქეთ, ძალიან კაი. იქ ეხა კიდე დავაზარუნებ და იქ დავიმალები. მიდი. აქ დავიმალები, აი, სო აქ ვარ, ეხა ჩემთვის ხმას არ ვიღებ. ეხა უნდა 18 ჯერ უნდა დავაზარუნო, კაი, მეორე ჯერ დავაზარუნე ჯანდაბა, შევიდა ისევ ის ქალი იქ. რა გავაკეთო, აღარ ვიცი. აქ რაღაცას მინთებს ბიჭო აშკარად, აი მინიშნება არის. ნათურაც არ არის არსად, ან რო დავამაგრო, სად ვიპოვო? სო, ჩაიარე ხა ისევ იმ ქალმა. სო ეგ არის. ძალიან კაი. დავკეტოთ ძმაო ეს ეხლა ისევ. არა, აქ რამე ხო არ დევს, ერთი ეგ ვნახოთ. არა, კაი. ეს წიგნები აქ რისთვის არის ვერ გავიგე, მაგრამ ესეც არ ერთვება. გავაღოთ ეხლა ეს. აქ ეხლა შევაგდებ სარეცხე მანქანაში და მერე სად დავიმალო, კაი, ეს აქ შევაგდე. აჰა, კაი. დავკეტოთ. გავაღოთ. ეგ არის. ეს ის ესე. ჩავრთოთ, აქ დავიმალები ისე. მიდი რა. მიდი, სო, გეხვეწები, ეხლა გადავრჩი, ოღონდ ამ ქალმა ის არ გააღოს, თორე გავგიჟდები. ეგ არის ბიჭო, სარ ოპა, სო, ისევ გაიგო. ვახ, შენი! გული გამისკდატო. შენ მაიმუნო, შენ როგორ გინდოდა ჩემი გაცურება, ჰა? დროზე ეხლა ისე დასუფთავე. ჩემი კაი, გული გამისკდა ბიჭო, კაც ხო არ ღადაობ? სახე გამძვრა რასაც გვია. ფუფ. აი ბრტყელ ტუტშა გვინდა ეხლა უეჭველი რომ ეს გავხსნათ და ის იქიდან იქ რა ის რაღაც ამოვიღო, მაგრამ ის რაში მინდა ბიჭო, გავგიჟდები სადაც არის, ტო. დროზე. კაი, აჰა, მიდი რა. კაი, ეხლა ის ტილო ხო გაირეცხებოდა, გავედი. ეხლა იმ ტილოთი წესით უნდა გავწმინდო ეს, მაგრამ ამისთვის მჭირდება პლუს ხსნარიც. ავიღოთ ეს, ეგ არის. ხსნარი აქ არ დევს, არა, კაი. აქედანაც ეს რა არის? ვერ კი გარეთ ხალხი თამაშობს და ჩვენ აქ ვზივართ, ტო. წავედი ეხლა ისევ იქ მაგათ ოთახში უნდა მოვიძიო რამე. აი წამოვედით აქეთ. ეს ესე. არა, ეს დამინახავს აქ. ეს იქ ოთახში როგორ შევიტყუო? აა, fake message უნდა გავუგზავნო ამ კაცს. და მერე ამ ოთახში შევძლებ შემოსვლას. ძალიან კაი. ძალიან კაი. ეხა იმ კაცს გავუშვებ იმ ოთახში. არა, ჯერ დედა ჩემს მივწერ. დედას მივწერ, რომ ჯობია ჯერ. იქნება იქ სამზარეულოში რამე ტილო იყოს რა. დავაი, მიდი. Mail mom send hey. არა, აქ მამს ვერ ვწერ ჯერ. კაი, დედს მივწერ ესე fake message-ს. ეგ არის. დავაი, კიდე შანსი გვაქვს ეხლა გასვლის. ეგ არის. აქ რამე არა გვაქვს, აქ რამე არა გვაქვს, აქ არა, არა, ახ, დამინახა თუ არა, კაი, აქ დავიმალები. კაი რა ბიჭო, იმ კარადაში არავინ არ ყოფილა ეხლა, ტყუილად მომსდევს რა, ნახე რა. გამიხევს ეხლა თავს, რისთვის, თორე კი, კაი რა უკვე მე რამდენი ვიდეოა ესე ჩალეჩობ გაგრძელვას და ვერაფერი ბიჭო, მეღადავები. არ მიპოვო რა გეხვეწები რა. აჰა, შეიძლება გარეთ არის ეხლა ბაზრობს, მაგრამ უეჭველი აქ შემივარდავ და ვაუ, დაიყვირებს ეხლა ეგრევე ნახე. აუ ბიჭო, რა ვერ მომცილდნენ ესენი. ეგ არის, ვსო. აი იქ ეხლა რას მიწერს? იქ უნდა მივიდე და იქ არის რაღაცა უეჭველია რა. კაი. გამოვედით ეს. სუფთა ტილო მაქვს, მაგრამ აქ ეხლა მინდა საწმენდიც. კაი. ეხლა დავაზარუნებ. აქ რო დავიმალო მიპოვის. ვრისკავ ეხლა უბრალოდ. არა, ტო ვერა. ხო არ ღადაობ. უი, საღოლ. აა, ეხლა ამას რომ მივაჭირო? კაი, ამას რომ მივაჭირო, რა გავაკეთო? გაგიჟდება ეხლა ის ქალი ვაფშე ტო? აჰა, ეხლა აქ დავიმალები ჯანდაბას. ეხლა რა ხდება ტო? კაი, მივედი, მანიშნებელმა მანიშნა, რომ რაღაცა უნდა გავაკეთო. ეგ არის. აუ, იმ ძახს იქ რა აქვს, ბიჭო, ის როგორ წავართვა იმას ტო? ყვირილს დაიწყებს უეჭველი. ეგ არის, წამოვედი ესე ფრთხილად. დანახვის წესით ვერ უნდა დამინახოს. ცუგა, გეხვეწები მომე რა, იქ ფიცარი. გეხვეწები რა. აუ, არ მაძლევს, კაი. გარეთ რო გავიდი აქედან პირდაპირ არ შეიძლება რომ მოვხიო, არა ბიჭო, კაი რა, როგორ ეს ძაღლი როგორ გავაჩიო? ჰა, ჩემი ძმა. აუ, არა ბიჭო, ვეჭველი. კბენას და იმას დამიწყებს ჩხუბს. Come here-ო. აუ, ფანჯარას ჩაუარე ეხლა ხო უეჭველი. აუ, მორბის დამერხა, მაგრამ უნდა გავექცე, შანსი არ არის. უეჭველი უნდა გავექცე. ეს ქალი აქ არ იყოს რა. აუ, ესეც აქ არის. აუ, ორივე მე მომზდევს. კარგით რა ბიჭო რა. კარი ხო ღია? კარი ხო ღია? ვახ, შენი! წავედი, აღარც დღეს, ვერც დღეს მესამე დღე ამას ვიღებ და ვერც დღეს ვერაფერი. კაროჩე. აა, კაი. ბოლო ცდა. 1. კაი, ეხა სად მაქვს ეს მინიშნება? კაი რა ბიჭო რა, რა გავაკეთო აღარ ვიცი რა. ისევ ამათ ოთახში უნდა შევიდე, როგორც ჩანს, რა ვიცი, იქნებ იქ რამე საინტერესო ვნახო რა. შევედი. აუ, ანთეშუქი. აჰა, ეს სარკე ვერ, აჰა, ამით კაი გავაღებ ამ უჯრას, ჯანდაბას, რა შეიძლება აქ იყოს, არ არაფერი არ დევს ხოლმე და არც ეხლა რა თქმა უნდა. აქაც არაფერი. უჯრებში. აჰა, საღოლ ძმა. აა, ფუფ შენი. აქ რა არის? ეს რა არის? აა, აი ლეპტოპის ბატარეა. დაისადე, აქ რო შევაერთო ძმა. აუ, დამერხა. აუ, ღადაობ. დამერხა ეხა უეჭველი. აუ, კაი, მიღადავები? აუ, არა რა, არ მიპოვო რა, დავიღალე ბიჭო, აღარ შემიძლია რა. გეხვეწები რა. ნა, გაიქცე კიდევ რა, ისე ეუბნება ეხლა თავის ცოლს. ნეგ არის ჩაწყნარდნენ. რაღაცას ვქაჩავ ეხლა როგორღაც და იმედი მაქვს დღევანდელ ვიდეოში აქედან გავიქცევი, აღარ შემილია, ანუ მართლა აღარ მინდა უკვე ამ თამაშის გადაღება, მაგრამ ოხ, ჩემი. აუ, ახლა ტელეფონი შესამოწმებლად მოდის, ღადაობ. აქ ხომ მიპოვეს უეჭველი. კაი, იქ რომ მივა, აქ ისე უნდა გავიდეთ, კაი და მერე ისევ შემოვალ აქ ოთახში. დავაი. ცუდად ვარ ძმაო. ნათურა მომეცით რომ იმ ოთახში შუქი ავანთო რა, ვერ მოხსნი ვაფშე რამე ეს ამასაც ვერ ხსნი ხო? ვერა. ვერც ამას ვერ ხსნი, ვერც ამას. კაი. ეხა მაშინ ისევ დედას გავეღადავები და შევალ სამზარეულოში, იქნებ რამე ვნახოთ. წავიდა. ეგ არის. აი ეხა სად წავიდი? სად შევედი? აუ სამზარეულოში შევედი, აქ რამე არ არის ხო? არა. კაი, უკან დავბრუნდები ისევ. ეგ არის. ეს ქალი ისევ სახლში შევიდა, ხო? კი, ეხა შემოდის ისევ სახლში, აი აქ. ისევ დავაზარუნებ. აჰა. ოპა, გარეკა. გარეკა, ეხლა იმენა გარბის ხალხთან, რასაც ქვია. შევხედოთ რა შვება. ეგ აი იყურება კიდე. აა, თურმე სად უნდა დავიმალო, ეგ არის. შემო რას ქალო სახლში დროზე რა. აქ ვარ მე ოთახში ვარ, არც არ გავდივარ, მეცადინეობ. დავაი კიდევ ერთხელ. ეგ არის კარეკავს იმენა ტიპ. დამინახა. აუ შენი. აუ. შენ მატყუებდი ხო? აღარ შემოვლა უკვე რა..